para os dentes. Სამინისტროსთვის ხელმისაწვდომი გახდება მონაცემთა ბაზები. Კერძოდ ის მშუამავალი კომპანიის შესახებ ინფორმაციას მივიღებთ, რომლებიც დარეგისტრირებულები არიან ეკონომიკური საქმიანობის მიხედვით. Რომელიც ეწევა შრომის მოწყობასთან დაკავშირებით ჩვენი მოქალაქეების დასაქმების საქართველოს ფარგლებს გარეთ ამ საქმიანობას და ეს უკეთ დაგვეხმარება იმაში, რომ მოხდეს დროულად მათი მონიტორინგი. Კერძოდ ამ კომპანიებს ევალებათ ყოველ წელს გასული წლის შესრულებული სამუშაო შესახებ ანგარიში ინფორმაციის სახით უნდა მოაწოდოს სამინისტროს და ეს ინფორმაცია ეხება რამდენი მოქალაქე დასაქმდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, რომელ სექტორში, ვინ არის დამსაქმებელი, რა კვალიფიკაციით იყო მოთხოვნა უცხოეთის ბაზარზე და შესაბამისად ეს ინფორმაცია ნამდვილად საჭიროებს იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქეები იყვნენ უკეთ დაცულები. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის შრომითი მიგრაციის პროცესის მონიტორინგი იმისათვის, რომ საზღვარგარეთ მომუშავე ქართველების უფლებები უკეთ იქნას დაცული. ამ მიზნით დღეს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსთან ხელი მოეწერა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რაც გულისხმობს, რომ საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო აწარმოებს მუდმივად განახლებათ ელექტრონულ ბაზებს, რაც საშუალებას მიცემს ამ სამინისტროს განახორციელოს მონიტორინგი საზღვარგარეთ მომუშავე ქართველების უფლებების დასაცავად.